შინტო ხელოსნობიდან მზარეულობაზე რო გადავედით, მზარეულობა ჩვენ არ ვიცით და რანაირად. მაიცა რა. ხელოსანი მზარეული რამ გაყო? მე დამიჯერე, კაცად გაქცევ. აგერ მე შემომხედე. შინპო აბა ხინკლის შეკვეთაა. როგორი უნდათ, კუჭით თუ უკუჭოდ? შინპო კლიენტია გადარევას, თმა ვიპოვეო საჭმელში. ვახ, გადამრევთ კაცო, საიდან მოვიდა ეგ თმა? რა უნდა თმას ჩემს სამზარეულოში? არის ეს რა საჭმელია? შეფ მზარეულს ოდესმე გაუსინჯავს, რასაც აკეთებს. არა, რას ამბობ? ეგრე თუ სინჯა მისი გაკეთებული საჭმელები. ხო, მოხვდა საავადმყოფოში. შინპო რა კაი წვნიანს აკეთებ და დაფნის ფოთოლს რატო არ უშვები? ბევრჯერ გაუკეთე და არასოდეს არავინ ჭამა დაფნის ფოთოლი. შინპო, ამ კატლეტებს რა დაუმატო, რო არ დაიშალოს? ხორცი. ამ საზიზღარ საჭმელს არ შევჭამ. ეხლავე შეფ მზარეულს დაუძახე. აზრი არა აქვს, არც ის არ შეჭამს. დევიღუპეთ შინპო, სახალხო კონტროლი მოდის. გამარჯობა, ეს არის სახალხო კონტროლი, ვინ ბრძანდებით უკაცრავად? მე გახლავართ შინპ მზარეული, ეს ოდნავ პუტკუნა მამაკაცი კი ჩემი დამხმარე. ვაიმე, ეს რა არის? სამშენებლო ხელსაწყოებს აქ რა უნდა? ეგ ქალბატონო, შეთავსებით რემონტებზე დავდივართ მე და ჩემი თანამშრომელი. და ეს ამ წითელ ტრუსიკს აქ რა უნდა? ეგ ქალბატონო, შეთავსებით ბარში ვცეკვავ საღამო საათებში, ხანდახან კიდე ტილოდ ვიტენეთ. ვაიმე, რამხელა ვირთხამ გადახდა. მიუშვირე ბიჭო, ეგ კამერა ანახე ხალხს. ეგ იყო ხორცი. შეაშინეთ და გეიქცა. აზიური რესტორანიც ვართ ჩვენ. და ეს რაღაა? ამას აქ რა უნდა ადამიანო? ეს არაა სამზარეულოს, ეს მაქვს გაქირავებული. ცინური მასაჟს აკეთებს სი ვან მუჩანი. დაგხურეს შინპო, ეხა რა ვქნათ? მეგობრებო, გამომწერებო, დაწერეთ კომენტარებში თუ გაქვთ რამე ვაკანსია.